Hey yo, მოგესალმებით, მოკლედ უკვე მეორე ნაწილს ვიღებთ ჩილიაძე ასვლის და დაგვიწერეს, რომ toe truck-ებით ადითო, მაგრამ toe truck-ი ვერ ვიშოვეთ, 1 საათი ვეძებდით დაახლოებით ამ tow truck-ს მთლიან map-ზე და ვერ ვიპოვეთ. ფულიც არ გვაქვს რომ ვიყიდოთ. შესაბამისად, მსგავსი კალიბრის მანქანა მოვიძიეთ და იმედია ამით რა. დიახ, დიახ. ნოდარის დაწერილი tow truck-ი ვერ ვიშოვეთ სამწუხაროდ რა და ეხა ფულიც არ გვქონდა ანგარიშზე რომ გვეყიდა tow truck-ები და ამიტომ დაახლოებით მიმსგავსებული მანქანით ავალთ რა. დავაი. კი ბატონო. დავიწყოთ გურო გეიმერ. მიდი, მიდი. დღეს ჩემი მოგების დრო მოვიდა. კი, რა თქმა უნდა, შენ ეგრე უნდა ახვიდე, მე აქედან ავალ, მარტივად. აა, რაღაცეები იცი, ესე იგი. დავდიოდი. მან რო ვერ ავიდოდი, ეგ პირი ნათლად ჩანდა. იდეაში ხო რა მოგეცი? კამაზზე რთული ხო უნდა იყოს. აა, ნუ სხვა გზით ავდივართ ეხა მართალია ვაფშე. შედარებით ძლიერია ეს ფაქტია, ეტყობა. ავ იმედია tow trucks თუ ვიშოვით ოდესმე თუ გადავაწყდებით map-ზე. აუცილებლად. ან თუ არა ბიჭო, ძალიან კარგად ადის, ანუ საკმაოდ ძლიერია რა. იმენა არ გაჩერებულა ეხა რო ავდივარ. პროსტო გრძელია რა და იმენა უნდა მოერიდო ბევრ რამეს. აა ბიჭო, ესე მალის 5 წუთიანი ვიდეო გამოვა. არა, მართლა ის არის რა ქვია, ძალიან მარტივი გასასვლელი. მ. Tow trucks ფულს რო ვიშოვით და მისიებს რო შევასრულებთ, tow trucks მერე ვიყიდით და ავალთ. ეს არ ჩავთვალოთ, იმიტომ რომ მეგონა რომ მსგავსი კალიბრის იქნებოდა და თურმე ძალიან მარტივი ასასვლელი ყოფილა და ვაფშე მანქანა ამაზე მაგრდება? რაღაც დამჭერები ხო აქ? თუ კონტეინერები და რაღაც ეგეთი რაღაც ვერ მაგრდება ამაზე. ბიჭო, რავი, ყველაფერი ვცადე და ვაფშე არ დამაგრდა. შეიძლება ამ მისია ჭირდება ან რაღაც, არ ვიცი, ჯეტიაში მე ჩაინიკი ვარ, ამიტომ ბევრი რამე არ ვიცი. ოპა, აი აქ ამიჭირდა, მაგრამ ძალიან მარტივად მოვიგებ ამ იმას რა. შენ ხა რაღაცეები იცოდი ძმა და მე რაც არ ვიცოდი, მე გაშინ მჯობნი რა. არ ცოდნა, არ ცოდვა. ვა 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 ვა. ოპა, ოპა, ნუ თუ? არა ხა. არა? ნუ ღეია. მგონი ის გზა უფრო ჯობდა, ის უფრო ექშენ გზა იყო, ჩემი აზრით, უფრო რთული. არც ეს არ არის მარტივი, იმიტომ რომ ბევრი ოღრო-ჩოღრო იწყება. წამო აბა რაზე ვარ? რას გონი თუ წამოვე და გადავუხვიე, მანამ ჩავალ ჩემი ფეხით. არა, ძალიან მარტივია ეს. ხო, რო გავიჭედე? აუ ისე ჯეტიასთვის უნდა გვეკითხა, tow truck-ი სად ვიშოვებ ჯეტიაში. ჯეტიასთვის კი არა და ხელოვნური ინტელექტისთვის უნდა გვეკითხა. მე ავედი ოფიციალურად. მოგიგეთ. 1-1. ნუ იცი არ მჯერა, ჯერ უნდა ამოვიდე. კიბეზე ასვლას ჩალიჩობ. მაგრამ პროსტა იმ სიგრძე არის. ვერ მოუხვიე ნორმალურად. მე გაჯობე ავედი აქ. ოჰოჰოჰო. ჩილიაძე. არა ძმა, შენზე მაღლა ვარ ეხა. შენზე მაღლა ვარ, რას ვია, ჩილიაძე ვარ ამოსული უბრალოდ. აჰა. წააგე, სტეფოს, წააგე. ძვირფასო მაყურებლებო, თქვენ გადაწყვიტეთ, ვინ მოიგო, ვინც პირველი მოვიდა თუ ვინც უფრო მაღალ დადგა. ძალიან მარტივი იყო და მე უფრო რთულს მოვიგე. მოდი შემდეგში რა გადავიღოთ, იცი? სტეფო? რა აბა? ყველაზე დიდი მანქანა როგორ ავალ, ყველაზე პატარა მანქანის დახმარებით. ჯეტიაში. აა, ის ყვითელი დიდი როა, ხო? აჰა. და სმარტი რო არის, იდეაში სმარტი აქ არ ქვია, მაგრამ სხვა რამე ქვია. არ ქნა! მოუკვდები. იდეაში სმარტი რო არის რა, თამაში იმის დახმარებით როგორ ამოვალ. არ ფეთქდება? გ-ს უნდა დააჭირო, დებილო ბიჭო. მოდი დადექი აქ. შემოტრიალ. აა, მოიცა, ეს დავაჭირე შემთხვევით. როგორ მოიხსნა ქუდი? მე რა ვიცი. აბა მე რა ვიცი და. ნუ სულ ეს არის რა. ხუთწუთიანი ვიდეო კი გამოგვივიდა, მაგრამ ფულს როგორც კი ვიშოვით მისიებიდან, აუცილებლად თოუ ტრაქებით ამოვალთ აქ და ჩავაბავთ რამეს და ისე ვცდით ამოსვლას რა. რა უნდა ჩავებოთ, რომელი მანქანები? სმარტები? ბიჭო, რავი? რო გაქარჩოს რა, საშუალო ზომის. სულ ეს იყო. ვისაც მოგეწონათ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ეს კონკრეტული ვიდეო. ბიჭო, რადი აქ? მოდი აქ ბიჭო. კომენტარი, შემდეგ შირითი ავიდეთ. აუ, მზად ჩაგარტყი ბაყოში. ვერ ვიპოვეთ და ვაი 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 ვაი. აა არა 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 იარაღი არა იარაღი არა კაი всё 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 всё. რამდენი გესროლე ბიჭო, როგორ არ მოგვდა? არმორი მაქვს. შენ აგლო შენ აგლო შენ სად გავმაზლე? იარაღი როგორ დავიძრო. სულ ეს იყო რა. ბაი ბაი. გემშვიდობებით. ბაი ბაი.